გარკვეული დროის შემდეგ ის ისტორია ხდება და მე ვფიქრობ, რომ უნდა აიტვირთოს, უნდა დაიდოს. იმიტომ რომ რეალურად აუცილებელია ეს ისტორია, ჩვენი ისტორია. აუცილებლად, იმიტომ რომ ეს არის სწორედ როგორც გოეთე იტყოდა, შეჩერდი წამორა მშვენიერი ხარ. შემთხვევაში ეხლა სახელმწიფო ცდილობს, რომ თავის იდეოლოგიას და თავის დიქტატს დაუქვემდებაროს, ამიტომ რომ დაფინანსება დაიწყო, ვთქვათ, ისეთი პროექტების, რომელიც ვთქვათ, ამ მხატვრებს თავს მოუკვრის და გადაიყვანს, ვთქვათ, რამე რაღაცა კონკრეტულ სივრცეში და ხედავთ ხო გაზიდებული ფოტოებია თუნდაც ეგ ჩვენთან ვაკეში. მე არ ვთვლი მონუმენტურ ხელოვნებად. ნამდვილად არ და მით უმეტეს არ არის პროტესტის ხელოვნება. იცით რა არის? ქუჩის ხელოვნება თუ პროტესტის იდეას არ ატარებს, იგი არ არის კულტურის ნიშანი. იგი არ, თუ პროტესტი არ არის და ქუჩაში გამოსახულება, ის მხოლოდ და მხოლოდ დიზაინია. დროთა განმავლობაში ჩამოირეცხება კიდევაც, დრო შეჭამს მაგას. თავისად სტენსილი თავის აზრით, იგივე სპრეი არტი, ყველა ეს ფორმა მიმრგალი კლასიკური და არაკლასიკური გაგებით გულისხმობს პროტესტს. საპროტესტო დღეს ქართულ საზოგადოებას ძალიან, ძალიან ბევრი აქვს.